განვიხილოთ A, B, C, D 4-კუთხედი. Ამ 4-კუთხედის გვერდებია AB, BC, CD და AD. Ამ 4-კუთხედის წვეროებია A, B, C, D წერტილები. მოცემული 4-კუთხედის კუთხეებია კუთხე A, კუთხე B, კუთხე C და კუთხე D. ხოლო დიაგონალებია AC და BD დიაგონალები. განვიხილოთ ორი სახის 4-კუთხედი და აღწეროთ მათ შორის განსხვავება. პირველი მათგანი არის ამოზნექილი 4-კუთხედი, მეორე კი არის არაამოზნექილი 4-კუთხედი. რა განსხვავება ამოზნექილს და არაამოზნექილ 4-კუთხედებს შორის? ეკრანზე მოცემული გვაქვს ამოზნექილი 4-კუთხედი. ყველა ეს 4-კუთხედი, რომელსაც ჩვენ მოცემული 4-კუთხედის გარდაქმნით ვღებულობთ, არის ამოზნექილი 4-კუთხედის სხვადასხვა ნაირსახეობა. ეხლა შევადაროთ არაამოზნექილ 4-კუთხედს. აი ეს 4-კუთხედები უკვე არაამოზნექილი სახის 4-კუთხედებია. ამოზნექილი 4-კუთხედის ნებისმიერი ორი წერტილი შემაერთებელი მონაკვეთის ყოველი წერტილი ამ 4-კუთხედს ეკუთვნის. ხოლო არაამოზნექილი 4-კუთხედში მოიძებნება ისეთი ორი წერტილი, რომელთა შემაერთებელი მონაკვეთის ყოველი წერტილი მოცემულ 4-კუთხედს არ ეკუთვნის. ამოზნექილი 4-კუთხედი მის ნებისმიერ გვერდზე გავლებული წრფის ერთ მხარეს მდებარეობს. როგორც ხედავთ, მოცემულ 4-კუთხედში გავლებულია გვერდებზე წრფეები და ყველა წრფის შემთხვევაში ჩვენი 4-კუთხედი ამ გავლებული წრფეების მხოლოდ ერთ მხარეს მდებარეობს. არაამოზნექილ 4-კუთხედში მოიძებნება გვერდი, რომელზე გავლებული წრფის მიმართაც ჩვენი 4-კუთხედი იკავებს ორივე მხარეს. თუმცა არსებობს გვერდები, რომლებზეც გავლებული წრფის მიმართ 4-კუთხედი მხოლოდ ერთ გვერდზე მდებარეობს, მაგალითად ამ წრფის მიმართ და ამ წრფის მიმართ. მაგრამ მოიძებნება ისეთი გვერდი, რომელზე გავლებული წრფის მიმართ 4-კუთხედი მხოლოდ ერთ მხარეზე არ მდებარეობს. განვიხილოთ ამოზნექილი და არაამოზნექილი 4-კუთხედები და დავაკვირდეთ მათ დიაგონალებს. შევამჩნევთ, რომ ამოზნექილი 4-კუთხედების დიაგონალები ერთმანეთს გადაკვეთენ, ხოლო არაამოზნექილი 4-კუთხედების დიაგონალები კი ერთმანეთს არ გადაკვეთენ. შემდეგში მათემატიკის სასკოლო კურსში ჩვენ მხოლოდ ამოზნექილ 4-კუთხედებს განვიხილავთ.